სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევითა და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის მომლოცველობითი ტური ამჯერად მცხეთაში გაიმართა. მასში მონაწილეობდნენ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოზი იოანე გორელიშვილი, სხვა სასულიერო პირები, საქართველოს უსინათლოთა კავშირის წევრები, მათი თანმხლები პირები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ოჯახის წევრები. მომლოცველები თავდაპირველად თბილისში შეიკრიბნენ, შემდეგ კი მცხეთაში გაემგზავრნენ. ტურის მონაწილეებმა სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარი მოილოცეს და სიწმინდეებს მიეახლნენ. გარდა ამისა, ტაძრის ისტორია და იქ არსებული სიწმინდეების შესახებ ინფორმაციაც მოისმინეს. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრის მეუფეშიოს ლოცვა კურთხევით ხორციელდება სოციალური პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში ესა თუ ის პირები მოილოცავენ სხვადასხვა სიწმინდეებს და ამ პროექტის თანახმად დღეს მცხეთაში არსებული სიწმინდეები მოილოცეს უსინათლო ადამიანებმა და ძალიან დიდი კმაყოფილება გამოთქვეს თვითონ საპატრიარქოს მიმართ და იმ ადამიანების მიმართ, ვინც მსგავს პიროვნების მიმართ ასეთ კეთილ ზრუნვას იჩენენ. მადლობა ყველას, ვინც ამ პროექტში იღებს მონაწილეობას. გვაქვს ძალიან კარგი მეხსიერება და არ გვავიწყდება. ჩვენთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია გვახსოვს ფსალმუს სესია. განიცადეთ და იხილეთ, რამე თუ ტკბილარს უფალი ღმერთი ჩვენ და ეს განცდა გვაქვს ჩვენ, ხა ჩვენ ეს ხორცელი თვალით ხო ვერ ხედავთ და აქედან გამომდინარე ეს განცდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მომლოცველთა ჯგუფის წევრებმა სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრიდან სამთავროს მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძარში გადაინაცვლეს. მათ მოილოცეს წმინდა მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას საფლავი. ტურის მონაწილეები მიეახლნენ ღირსი მამა გაბრიელის საფლავს. აღსანიშნავია, რომ ნათელი დღე ამ სახელწოდების სოციალური პროექტის ფარგლებში მოეწყო მომლოცველობითი ტური მცხეთაში 28 ოქტომბერს. აღნიშნულ პროექტს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ახორციელებს. მოწმინეს დაუნტარის ილია მეორის და მეუფეშიოს ლოცვა კურთხევით ხორციელდება მრავალი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელთაგანაც ერთ-ერთი არის დღევანდელი ღონისძიება. ჩვენ დღეს უსინათლო ადამიანები წამოყვანილი გვყავს მცხეთაში, სადაც შესაძლებლობა მიეცათ მოილოცათ სვეტიცხოველი სამთავროს მონასტერი და შემდეგ გადავინაცვლებთ ჯვრის მონასტერში. აქ მათ შეძლეს თავიანთი ხელი შეხებოდნენ ამ უნიკალურ ძეგლებს, როგორც თვითონ ამბობენ. მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ისინი განიცდიან დიდ ემოციებს, როდესაც ხელით ეხებიან ამ წმინდა ადგილებს. ჩვენ შესაძლოა მოგვეცა, რომ სვეტიცხოველში მივახლებოდით მაცხოვრის კვართს, სამთავროში კი მამა გაბრიელის წმინდა ნაწილებს და ჩვენ მოხარულები ვართ, რადგანაც მათ განიცადეს ეს დიდი სიხარული და ჩვენ გვიხარია, რომ ვართ ამ ყველაფრის თანა მონაწილეები და ამისათვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მეუფეშიოს და თითოეულ ადამიანს, ვინც ამ პროექტში იღებს მონაწილეობას, ხოლო მათ კი უსურებ ხნეობას, ჯანმრთელობას და წარმატებას. განსაკუთრებული მხარდაჭერა არის საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურიდან და ეს დასაფასებელია ნამდვილად და სულ მოუთქმელად ელოდებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების გავს მომლოცველობით ტურს. მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით, ძალიან გახარებული ვარ, ეს არის ჩემთვის საოცარი ემოცია. ისეთ დეტალებს შევეხე, ისეთ სიწმინდეებს ბევრჯერ ყოფილი ვარ ამ ტაძრებში, მაგრამ აი ბევრი რამ ისე აღმოვაჩინე, მაგალითად მამა იოანემ ისეთ საინტერესო რელიეფური მანახა ზედაპირების საფლავების და ასე შემდეგ, რომელთანაც თითქოს მქონია შეხება და აღმოჩნდა, რომ არ მქონია რამდენჯერაც ყოფილი ვარ ამ ტაძარში და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, როდესაც მამების გვერდით გვიწევს მსგავს მომლოცველობით ტურებში სიარული და ეს არის დიდებული საქმე, შეუდარებელი. მომლოცველთა ჯგუფის წევრები სამთავროს მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძრიდან ჯვრის მონასტერში გაემგზავრნენ. მომლოცველებმა იქ დავანებული სიწმინდეები მოილოცეს. აქ შეკრებილები ღონისძიების მნიშვნელობასა და ამ დღით გამოწვეულ სიხარულზე საუბრობდნენ. ეს არ არის ერთჯერადი პროექტი. ზოგადად საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ცდილობს, რომ საზოგადოების ყველა წევრთან მივიდეს, განსაკუთრებით კი მათთან, ვისაც მეტად უჭირს, მათთან მიიტანოს ნუგეში, სიხარული და ასეთი დღეები არის განსაკუთრებული ამ საზოგადოების წევრებისათვის, შიშიმ პირებისათვის. მათ ეძლევათ საშუალება, რომ ეს დღე გაახალისონ, მოილოცონ სხვადასხვა სიწმინდე და ამავდროულად
ინტეგრაცია მოახდინონ საზოგადოების იმ ნაწილთან, რომელთანაც უჭირთ მათ ურთიერთობა, თუნდაც სასულიერო პირებთან, მათ ახლა არა მარტო მომლოცველობის პერიოდში, არამედ მომლოცველობის დასრულების შემდგომ იმართება ტრაპეზი და აქ არაფორმალურ გარემოში უკვე ხდება ხოლმე საუბრები. ამავდროულად შემეცნებითი საუბრებიც ხდება ხოლმე, როდესაც გიდი მათ ისტორიას უხსნის, ამა თუ იმ ტაძრისას და სიწმინდისას, ამავდროულად არის მათთვის სხვადასხვა საინტერესო საკითხებზე საუბრები. დღეს ასევე აღსანიშნავი იყო ისიც, რომ ერთ-ერთი უსინათლო ბერი ყავდა წამოყვანილი, რომელიც მოღვაწეობს ფიტარეთის მონასტერში და მანაც გამოთქვა სურვილი, რომ მიიღო ამ მომლოცველობის ტურში მონაწილეობა და ეს მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ერთმანეთის გაცნობის საშუალება ეძლევათ, ერთმანეთთან დაახლოების საშუალება ეძლევათ და რაღაც მეგობრული წრე ყალიბდება. ერთი ძალიან ბედნიერი დღე მივანიჭეთ ფილიალმაც და რა საკვირველია საპატრიარქომ, რომელიც აი მე რამდენად უკვე გვერდში გვიდგას და აი ესეთ ტურებს გვიკეთებს. უღრმეს მადლობას ვუხდი ამ განყოფილებას საპატრიარქოსი, რომელიც აი არასოდეს უარს არ გვეუბნებიან, რომ ვთხოვთ, რომ აი გვინდა ტური, ყოველთვის ჩვენს გვერდით არიან და მართლა უბედნიერებენ. თქვენ არიცით, როგორ რამდენი ხანი გაყვება ეს დღე ჩვენ უსინათლოებს. ისინი ხო ემოციებით არიან და ძალიან დიდ ბედნიერებას ჩუქნის საპატრიარქო ჩვენ უსინათლოებს. დღევანდელი დღე იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ულამაზესი დღე გვაჩუქა ჩვენმა საპატრიარქომ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა. დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ მათ იმისთვის, რომ ესე გაულამაზეს ჩვენს უსინათლოებს დღევანდელი დღე. პირველად მოვილოცეთ სვეტიცხოველი, შემდეგ სამთავროს მონასტერი და ეხლა ვიმყოფებით ჯვრის მონასტერში და შემდეგ თან ამ ყველაფერს ხელმძღვანელობენ საპატრიარქოდან სასულიერო პირები, მამა ივანე გორელიშვილი, სხვა მამაებიც არიან და ყველანი ესე მართლაც მამებივით ზედაგხვედელობენ, პატრონობენ, გვილიან, ყველანაირად ზრუნავენ ჩვენს უსინათლოებზე და ძალიან დიდი სითბო და სიყვარული იღვრება მათგან. აუცილებლად მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა და ეჯერადი შემთხვევა, უკვე რამდენჯერმე ქონდა ჩვენ ესეთი პროექტი საპატრიარქოსთან ერთად და არადოს არ გვივიწყებს ჩვენი საპატრიარქო, ჩვენი პატრიარქი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს და მათთვისაც ხდება ესეთი ლამაზი ბედნიერი დღეების ჩუქება. შეგახსენებთ, რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევითა და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის მომლოცველობითი ტურით 13 ოქტომბერს ბოდბეში გაიმართა.